რა თქმა უნდა მკაფიო ნათელია და შესაბამისად მოტივაცია გუნდებს ამ შეხვედრაში არ დააყდებათ სამი ქულის მოსაპოვებლად. შეიყვანეს ბურთი თამაში თესეუს მოთამაშეებმა და თამაშიც დაიწყო ფავორიტ ნიუ ვიჟენიც კესეუც და არმიაც. აქ არის შანსი რომ ანგარიში გაიხსნას. ამორჩეულ ადგილს იკავებს ამ კომპონენტებში. შეხვედრის დასრულებამდე ყველაფერი ამორჩეულ ადგილს იკავებს ამ კომპონენტებში. შეხვედრის დასრულებამდე ყველაფერზე იხსნება, თუმცა ჩაჭრეს თესეუს მოთამაშეებმა. ხაბალაევი თამაშობს აქ ძალიან კარგად, ეს პასიც ზუსტია და შესანიშნავი კონტრზე იხსნება, თუმცა ჩაჭრეს თესეუს მოთამაშეებმა. ხაბალაევი თამაშობს აქ ძალიან კარგად, ეს პასიც ზუსტია და შესანიშნავი კონტრ დამსახურებულად იგებს თესეუ ამ წუთისთვის. კიდევ ერთი მცდელობა დარტყმა და კიდევ ერთი გოლი. დამსახურებულად იგებს თესეუ ამ წუთისთვის. კიდევ ერთი მცდელობა დარტყმა და კიდევ ერთი გოლი. ხაბალაევი, ტკაჩოვი, ხაბალაევი კარგად მოქმედებს მერვე ნომერი და ირღვევა თამაში. შეხვედრა აქვს მოგებული ამ სეზონში და ორივე გადაცემა ელიზბარაშვილი მარჯვნივ ეკითხება გადაცემა, იქვე ერქომაიშვილი იყო, შეიძლება გატანა დარტყმა და 4-0 გადაცემა ელიზბარაშვილი მარჯვნივ ეკითხება გადაცემა, იქვე ერქომაიშვილი იყო, შეიძლება გატანა დარტყმა და 4-0. განეიტრალებაც არაერთ შეხვედრაში, მაგრამ თამაშის ხასიათიდან გამომდინარე მით უმეტეს აქ კიდევ ერთი მორიგი გოლის განეიტრალებაც არაერთ შეხვედრაში, მაგრამ თამაშის ხასიათიდან გამომდინარე მით უმეტეს აქ კიდევ ერთი მორიგი გოლის ანიძე. ბურთთან ხაბალაევი გაითავისუფლა, თავი დაარტყა ძალიან, თუმცა გოლი თავად მას არ გაუტანია. აქ ჩალაძე იყო, აქ ურცაძემ ბოლომდე იბრძოლა და მე მგონი აქ საგოლე გადაცემაც შეასრულა, თუმცაღა სიდამონიძემ ითამაშა ბრწყინვალედ ამ ტაიმში. 7 ნომრით ნოდარ ქურცაძე, 10 ნომრით ალექსანდრე ორაგველიძე, აქ დარტყმა და თეს ტაიმში. 7 ნომრით ნოდარ ქურცაძე, 10 ნომრით ალექსანდრე ორაგველიძე, აქ დარტყმა და თეს ინარჩუნებს ხაბალაევი ბურთს, პასია საჭირო, გაკეთდა ეს გადაცემა და აფცია. ინარჩუნებს ხაბალაევი ბურთს, პასია საჭირო, გაკეთდა ეს გადაცემა და აფცია. ინარჩუნებს ხაბალაევი ბურთს, პასია საჭირო, გაკეთდა ეს გადაცემა და აფცია. ძალიან კარგი გადაცემა ჩალაძე და ელიზბარაშვილი, ცრუ მოძრაობა და ინიშნება პენალტი. მერვე გოლის გატანას ცდის მე-17 ნომერი, დარტყმა ზუსტია. მერვე გოლის გატანას ცდის მე-17 ნომერი, დარტყმა ზუსტია. მერვე გოლის გატანას ცდის მე-17 ნომერი, დარტყმა ზუსტია. თამაშს ქურცაძე, ხაბალაევი, ზუსტია ეს გადაცემა, ელიზბარაშვილი, ახალაია, დარტყმა და 9-0. თამაშს ქურცაძე, ხაბალაევი, ზუსტია ეს გადაცემა, ელიზბარაშვილი, ახალაია, დარტყმა და 9-0. თამაშს ქურცაძე, ხაბალაევი, ზუსტია ეს გადაცემა, ელიზბარაშვილი, ახალაია, დარტყმა და 9-0. მოახერხა ბურთის მოგერიება. ორაგველიძე პასია საჭირო, გაკეთდა ბოლქვაძე, დარტყმა და 10-0. მოახერხა ბურთის მოგერიება. ორაგველიძე პასია საჭირო, გაკეთდა ბოლქვაძე, დარტყმა და 10-0. მოახერხა ბურთის მოგერიება. ორაგველიძე პასია საჭირო, გაკეთდა ბოლქვაძე, დარტყმა და 10-0. მეორე ტურში ბეტის თბილისთან აქ იყო შანსი რომ ერთი ბურთი გუნდი. უშუალოდ ამ შეხვედრაში ეს რა თქმა უნდა აუცილებელი არ არის, მაგრამ არაერთ მნიშვნელოვან შეხვედრაში გუნდს დასჭირდება ეს ყოველივე გუნდი. უშუალოდ ამ შეხვედრაში ეს რა თქმა უნდა აუცილებელი არ არის, მაგრამ არაერთ მნიშვნელოვან შეხვედრაში გუნდს დასჭირდება ეს ყოველივე გუნდი. უშუალოდ ამ შეხვედრაში ეს რა თქმა უნდა აუცილებელი არ არის, მაგრამ არაერთ მნიშვნელოვან შეხვედრაში გუნდს დასჭირდება ეს ყოველივე. ახალაია, ტკაჩოვი, დარტყმა და ელიზბარაშვილმაც გაიტანა კიდევ ერთი გოლი. ახალაია, ტკაჩოვი, დარტყმა და ელიზბარაშვილმაც გაიტანა კიდევ ერთი გოლი. ახალაია, ტკაჩოვი, დარტყმა და ელიზბარაშვილმაც გაიტანა კიდევ ერთი გოლი. აკონტროლებენ ბურთს ამ შემთხვევაში საკუთარ ნახევარზე, ახლა თამაში გადაიტანეს მეტოქის ნახევარზე და კიდევ ერთი გოლის გატანა მოახერხა. აკონტროლებენ ბურთს ამ შემთხვევაში საკუთარ ნახევარზე, ახლა თამაში გადაიტანეს მეტოქის ნახევარზე და კიდევ ერთი გოლის გატანა მოახერხეს. მოპოვება, კიდევ ერთი გოლის გატანა შეუძლიათ აქ თესეუს მოთამაშეებს და გაიტანეს კიდეც. მოპოვება, კიდევ ერთი გოლის გატანა შეუძლიათ აქ თესეუს მოთამაშეებს და გაიტანეს კიდეც.